საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ იმედის ფაქტორს. ორი თვე თვითმმართველობის არჩევნებამდე უკვე ოფიციალურად არჩევნების თარიღად 2 ოქტომბერი განისაზღვრა. პარალელურად მიშელის შეთანხმება ანულირებული, ხოლო პოლიტიკური მოლაპარაკება დასრულებულია. ახლა ყველა პარტიამ დამოუკიდებლად ველზე უნდა დაამტკიცოს საკუთარი ძალა და წონა. ჩვენ კი გვაქვს პერსპექტივა თვალი ვადევნოთ პოლარიზებულ და დესტრუქციულ კამპანიას, რადიკალების მეტ სპეკულაციას, მეტ დეზინფორმაციას და ამ პოლიტიკურ ბურუსში უნდა ვეცადოთ, რომ საქმეზე ორიენტირებული არჩევანი გავაკეთოთ. მაქსიმალურად ვიქნებით მობილიზებული, რომ ჩავატაროთ სამაგალითო არჩევნები. საარჩევნო კამპანია ოფიციალურად გაიხსნა 2 თვე მერების, გამგებლების და საკრებულოების არჩევამდე. ჩვენ ამ გადაწყვეტილებას არ გადავხედავთ, ვერ გადავხედავთ უპრინციპობას, ჩვენ ვერ გვაბატეებს შენი ამორჩეველი და საქართველოს მოსახლეობა. ასეთი ტიპის შეთანხმებას ჩვენ აღარასდროს მოვაწერთ თავს. მიშელის შეთანხმების ანულირებით შექმნილი ახალი პოლიტიკური რეალობა და ქართული ოცნების პრინციპული პოზიცია რადიკალურ ოპოზიციასთან მოლაპარაკების პერსპექტივაზე. ჩვენ მხარემჭერებთან ჩვენ დამაჯერებლად გავიმართოთ, იქნება გაცილებით მაღალი ნდობა ვიდრე 53%. როგორ ემზადება მართველი გუნდი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის? არჩილ თალაკვაძე და შალვა პაპუაშვილი იმედის ფაქტორში. პარლამენტმა ცესკოს თავმჯდომარე აირჩია, რა პრიორიტეტები აქვს საარჩევნო ადმინისტრაციის ახალ ხელმძღვანელს. სადაც კი იქნება გადაცდომები, პირდებით იმას, რომ აუცილებლად იქნება ადეკვატური და შესაბამისი რეაგირება ყველა ასეთ შემთხვევაში. პოლიტიკური პროცესების საზოგადოებრივი შეფასება რეჟისორი რობერტ სტურუა იმედის ფაქტორში. ეს იმედის ფაქტორია, მივესალმები ჩვენი გადაცემის სტუმრებს, არჩილ თალაკვაძეს, შალვა პაპუაშვილს. მადლობა ბატონებო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო არჩილ, დავიწყოთ იმით, რომ დარჩა 2 თვე თვითმმართველობის არჩევნებამდე. არც ისე დიდი დრო არის და ჩვენ უკვე ძალიან დაძაბულ ბრძოლას ვადევნებთ. თვალს პრინციპში ეს პროცესი არის პოლარიზებული და პერსპექტივა გვაქვს კიდევ უფრო მძიმე. მოდით თქვენ რა გეგმა გაქვთ, თქვენ რა საკეთებთ იმისთვის, რომ პროცესი როგორმე შეინარჩუნოთ კონსტრუქციულ კალაპოტში. დაიცვათ, ასე ვთქვათ, ეს პროცესია მაქსიმალური პოლარიზებისგან იმისთვის, რომ თვითმმართველობის არჩევნება უფრო თავისი არსი, თავისი დატვირთვა არ დაკარგოს. საღამომშვიდობისა მაგ და მივესალმები საზოგადოებას, ჩვენს თანამოქალაქეებს, პირველ რიგში მინდა ვთხოვო კიდევ ერთხელ ყველას და ვურჩიო, რომ თავშეყრის ადგილებში დისტანციის დაცვა ვერ ხერხდება, გამოიყენონ აუცილებლად პირბადე და დროულად ჩაიტარონ ვაქცინაცია, ვინაიდან ჯანმრთელობის და ერთმანეთის სიცოცხლისა და უსაფრთხოების დაცვის საუკეთესო საშუალება დღეს გახლავთ პირბადე და დროული ვაქცინაცია. რაც შეეხება პოლიტიკას, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყანა ემზადება კიდევ ერთი დემოკრატიული არჩევნებისთვის, თვითმმართველობის არჩევნებისთვის. ეს არის არჩევნები, სადაც ჩვენმა თანამოქალაქეებმა უნდა აირჩიონ თუ რა გაკეთდება შემდეგი წლების განმავლობაში მათ ქალაქებში, მათ სოფლებში, უშუალოდ მათ საცხოვრებელ გარემოში და ვინ იქნებიან ის ლიდერები, რომელიც ამაზე აიღებენ პასუხისგებლობას. იქნება ამ კამპანიაში. სწორედ ამიტომ ჩვენ მივიღეთ ის პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რომელიც ამ დღეებში გავასაჯაროეთ, რომ ეს არჩევნები მართლაც ყოფილიყო თვითმმართველობის არჩევნები და მოქალაქეებს აერჩიათ ის ადამიანები და ის პროგრამები, რომელიც მათ საცხოვრებელ უშუალო გარემოს, მათ ქალაქებს, მათ სოფლებს შეცვლის უკეთესობისკენ და მოქალაქეებს არ ქონოდათ უფრო მეტი პრობლემა და მეტი საფიქრალი, მეტი გამოწვევა იმაზე, თუ რომელი პოლიტიკური პარტია უნდა იყოს მომავალში სავარჯლებისთვის მებრძოლი და რომელ ოპოზიციურ პარტიას უნდა ქონდეს ბერკეტები, რომ არიოს ქვეყანა და დესტაბილიზაციას შეუწყოს ხელი. სწორედ ამიტომ ჩვენ რომ დავინახეთ ეს პროცესი, დავინახეთ ეს საფრთხეები, მივიღეთ გადაწყვეტილებები, რომელმაც დააბრუნა პროცესები ნორმალურ საარჩევნო დემოკრატიულ კალაპოტში და დღეს სწორედ შევდივართ, იწყება ის საარჩევნო კამპანია, რომელიც უშუალოდ თვითმმართველობაზე, რომელიც ჩვენი მოქალაქეების მომავალზე იქნება კონცენტრირებული, ხოლო პარტიებს ექნებათ საშუალება უკვე ამ არჩევნების შემდეგ მეათე მოწვევის ამ პარლამენტში გააგრძელონ დებატები და დაუმტკიცონ მოქალაქეებს მართლაც თუ რომელი პოლიტიკური პარტია იქნება უფრო კონკურენტული და რომელი აიღებს პასუხისმგებლობას უკვე 2024 წელს საპარლამენტო უმრავლესობის და მთავრობის ჩამოყალიბებაზე. მადლობთ ბატონ შალვა, ჩვენ უსმინეთ პრეზიდენტს სულ ცოტა ხნის წინ. მას ვრცელი გამოსვლა ჰქონდა და თუ შევაჯამებთ ერთ-ერთი მთავარი
მთავარი გზავნილი ის იყო, რომ ის არ დაგეთანხმათ თქვენ მთავარ არგუმენტში, რომ მიშელის დოკუმენტმა ვერ მოახერხა პოლარიზების შესუსტება. ის ამბობს, რომ ამ დოკუმენტს ჰქონდა თავის ძალიან დიდი მნიშვნელობა იმ გაგებით, რომ რადიკალებს არ მიეცათ შესაძლებლობა პროცესები ქუჩაში გადაეტანათ და სწორედ ხელის არ მოწერით ისინი მარგინალიზებულნი გახდნენ უფრო მეტად. თქვენი პასუხი რა იქნება პირველ რიგში ამ მოსაზრებას და გარდა ამისა, მოდით თქვენი განცხადება დოკუმენტიდან გამოსვლა, ანულირება როგორ გადავდოთ. თქვენ არც შემდგომ მოლაპარაკებას მიიჩნევთ დღეს აუცილებლად, ხო? აი რატომ არ მიგაჩნიათ, რომ დღეს ეს საკითხი დღის წესრიგში დგას? მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს შეთანხმება მნიშვნელოვანი შეთანხმება იყო და ჩვენ თქვით კიდევაც, რომ მადლობა ეკუთვნის ჩვენ ევროპელ და ამერიკელ პარტნიორებს, რომელმაც ხელი შეუწყეს, რომ ეს შეთანხმება 19 აპრილის შემდგარიყო და ამ შეთანხმებამ რა თქმა უნდა თავისი როლი შეასრულა. თავის დროზე თუ შევხედათ, ძირითადი ამოცანა რაც იყო, ეს იყო ორი მიზანი. ერთი, ეს იყო რომ დაემთავრებინა საბოტაჟი, რომელშიც იმყოფებოდნენ იმ დროს ჩვენი ოპონენტები და შემოსულიყვნენ პარლამენტში და მეორე მიზანი ეს იყო დეპოლარიზაცია, ანუ პოლარიზაციის შემცირება იმისთვის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარებულიყო რეალურ პოლიტიკურ გარემოში. რაც შეეხება პირველ მიზანს, ის მიზანი შესრულდა, რა თქმა უნდა, პარტიები შემოვიდნენ, თუმცა თქვათ ბოლომდე მაინც ვერ შესრულდა, იმიტომ რომ რამდენიმე დეპუტატი არ შევიდა და თან არ შემოვიდა, თან ამავე დროს ბოიკოტის რეჟიმიც იყო ერთი, თუმცა რაც შეეხება დეპოლარიზაციის ნაწილს, აქ რა თქმა უნდა, ეს მიზანი არათუ ვერ შესრულდა, არამედ ბოლო პერიოდში ჩვენ ვაკვირდებოდით, რომ პირიქით ჩვენმა ოპონენტებმა და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს იმ ოპონენტებმა, ვისაც თავად ხელი არ ქონდა მოწერილი ამ შეთანხმებაზე, ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ, პირიქით დაიწყეს ამ შეთანხმების ინსტრუმენტად გამოყენება სწორედ პოლარიზაციისთვის. აი ეს არის ყველაზე ცუდი, რასაც რითაც ისინი საერთო ჯამში თავად ამ შეთანხმებას, მის სულისკვეთებას აყენებდნენ ჩრდილს. და აქედან გამომდინარე იყო სწორი ეს გადაწყვეტილება, რომ მომხდარიყო ანულირება ამ შეთანხმების. ამ კიდევ ერთხელ ამ შეთანხმება თავისი არ შეუწყობს ხელს დეპოლარიზებას, აპრიორი შეიძლება ითქვას. პირიქით, ანუ როგორ არის საქმე, ერთი რომ თავად ამ შეთანხმებამ თავის დოზე პოზიტიური როლი შეასრულა, მათ შორის საარჩევნო რეფორმაც ამ შეთანხმების ფარგლებში განხორციელდა, თუმცა გვახსოვს რომ ლელომ საბოლოო ჯამში მხარი არ დაუჭირა ამ საარჩევნო რეფორმას, მაგრამ რაც შეეხება ბოლო პერიოდს, კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ მოხდა უკვე ინსტრუმენტად გამოყენება ამ შეთანხმების პოლარიზაციისთვის და პირიქით ამისი ანულირება, სწორედ რასაც არჩილი საუბრობდა, მოგცევთ ჩვენ შესაძლებლობას, რომ ქონდეს ნამდვილი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც მოქალაქეებმა უნდა იფიქრონ იმ საკითხებზე, რომელიც ადგილზე არის. ჩვენ სხვა შორის ვაკვირდებით ჩვენ ოპონენტებს, თქვენს თუ დააკვირდებით, მათი წინასაარჩევნო კამპანია, საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო კამპანია, პრინციპში იმეორებენ იმას, რაც ჰქონდათ შარშან საპარლამენტო არჩევნების წინ, ისინი როგორც ჩანს, არც კი არიან მომზადებული იმისთვის, რომ ისაუბრონ იმ გამოწვევებზე, იმ პრობლემებზე, რომელიც მოქალაქეებს ადგილზე აქვთ, კომუნალურ საკითხებთან დაკავშირებით და გლობალურ პოლიტიკურ საკითხებზე საუბრობენ, ასე რომ მოემზადონ ამ არჩევნებს. დიახ, ბატონ არჩილ, თქვენც რო განმარტოთ, პოლიტიკური მოლაპარაკება რატომ უშლის ხელს ამ წინააღმდეგობაში მოდის საარჩევნო კამპანიასთან? მე თუ სწორად გავიგე და რამ შეცვალა ესე თქვენი პოზიცია? თუ კი აპრილში მოლაპარაკება იყო მნიშვნელოვანი, შეთანხმება პოლიტიკურ პარტიებს შორის იყო მნიშვნელოვანი, დღეს რატომ არ დგას ამის აუცილებლობა? ამისათვის ჩვენ უნდა გავიხსენოთ, სად ვიყავით გასულ ოქტომბერს, შემდეგ უკვე აპრილში, სად ვიყავით და სად ვართ დღეს. ფაქტია, რომ ჩატარებულმა საპარლამენტო არჩევნებმა შემდეგ თვეებში პოლიტიკურმა მოლაპარაკებმა, რომელიც დასრულდა პრეზიდენტ მიშელის შეთანხმებით, ცალსახად მოიტანა ის შედეგი, რომ დღეს ჩვენ გვაქვს მრავალპარტიული პარლამენტი, პლურალისტური პარლამენტი, ერთი და მეორე მონოპოლია პოლიტიკურ ოპოზიციაზე დაკარგა რადიკალურმა ბანაკმა და ნაციონალურმა მოძრაობამ. ეს არის შედეგი და სწორედ როდესაც შალვა და ჩემი კოლეგები საუბრობენ ამ მოლაპარაკების პოზიტიურ როლზე, მისი როლი სწორედ ეს გახლავთ, რომ ამ მოლაპარაკებებმა და ამ შეთანხმებამ ხელი შეუწყო საქართველოს ამ მნიშვნელოვანი მიღწევის სტაბილიზაციას. თუმცა არ მინდა რომ აზრი გაგიწყდეთ, მაგრამ ახლა როდესაც თქვენ აცხადებთ ამ დოკუმენტს ანულირებულად, პირიქით ნაციონალები ხო არ გაძლიერდებიან და მათი გავლენა ხო არ გაიზრდება მცირე პარტიებში. სინამდვილეში რეალობა გახლავთ ის, რომ ამ შეთანხმების ამოწურვა რეალურად გახლავთ სწორედ იმ ოპოზიციის მხრიდან აბსოლუტურად ხელშეწყობილი და განპირობებული, რომელმაც ხელი არ მოაწერა ჯერ შეთანხმებას, ანუ წარმოიდგინეთ ძალიან მარტივად რომ მოახსნათ ჩვენს თანამოქალაქეებს. რადიკალური ოპოზიცია წლების განმავლობაში საკუთარ სახელმწიფოსთან და საკუთარ ხალხთან
იმყოფებოდა ცივი ომის რეჟიმში. ეს ყველაფერი უნდა დასრულებულიყო გასული საპარლამენტო არჩევნებით, სადაც მრავალპარტიული არჩევანი გააკეთა ჩვენმა საზოგადოებამ. და მან ხმა იმიტომ მისცა ამ პარტიებს, რომ ეს პარტიები შესულიყვნენ პარლამენტში ემუშავათ და ჩვენ მივიღეთ ანომალია, სადაც ოპოზიციას არ უნდოდა რომ ყოფილიყო ოპოზიცია. ეს არ ხდება არც ერთ დემოკრატიაში, შესაბამისად ამას მოჰყვა ხელოვნური კრიზისი და საბოტაჟი. ეს საბოტაჟი დაასრულა მოლაპარაკებებმა და ნახეთ ცივი ომის რეჟიმში ვინც იმყოფებოდა თავის ხალხთან, ჩვენთან, მათთან უნდა გაფორმებულიყო შეთანხმება მშვიდობის შესახებ. ამ შეთანხმებას ჩვენ მოვაწერეთ ხელი პასუხისგებლობით და ეს პასუხისგებლობა სად ჩანს მე ჩამოგითვლით კონკრეტულად, მაგრამ მეორე მხარემ ვიც უშუალოდ ამ ომს აწარმოებდა, ხელი არ მოვაწერა ამ შეთანხმებას და ჩვენ 100 დღის განმავლობაში ვასრულებდით შეთანხმებას პასუხისგებლობით, მე შემიძლია ჩამოგითვალოთ პატიმრებთან დაკავშირებით, შესრულდა პირობა, საარჩევნო კოდექსის რეფორმასთან დაკავშირებით, შესრულდა პირობა, ამნისტიის კანონპროექტი იყო ინიცირებული ჩვენს მიერ, სასამართლოს კანონმდებლობაში შევიტანეთ ცვლილებები, ასევე დავიწყეთ კონსულტაციები კომიტეტებთან დაკავშირებით და მზად ვიყავით დიალოგის გაგრძელების. მეორე მხრიდან ყველაფერი გააკეთა რადიკალურმა ოპოზიციამ იმისთვის, რომ ბოლოს ქართული ოცნება პრაქტიკულად სამხრივ რეჟიმში ასრულებდა ამ შეთანხმებას. და ახლა თქვენ მითხარით, არსებობს თუ არა ბუნებაში შეთანხმება, რომელს მეორე მხარე არ ეთანხმება, ანუ ეს შეთანხმება მაშინ ამოიწურა, როდესაც ხელმოწერიდან 100 დღის შემდეგაც კი ოპოზიციის ძირითადმა ნაწილმა და მოქალაქეებმა ის უნდა იცოდნენ, ეს არის 4 ოპოზიციური პარტია და ოპოზიციური ელექტორატის მიერ არჩეულთა უდიდესი უმრავლესობა პარლამენტში. ამ ადამიანმა მშვიდობის შესახებ შეთანხმებას ხელი არ მოაწერეს, მათ სურდათ რომ მხოლოდ ქართული ოცნების ხარჯზე გაკეთებულიყო ყველაფერი, ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რაც შედიოდა საქართველოს ინტერესებში და მომავალშიც გავაკეთებთ იმას, რაც ჩვენს ქვეყანას ჭირდება, მაგრამ მაგდა როდესაც საუბარია ისეთი ტიპის კომპრომისებზე, ისეთი ტიპის დათმობებზე, რომელიც არის მაგალითად 53%-იან ბარიერზე მიბმა სხვა არჩევნების და არა თვითმმართველობის, ან ჩვენ თვითმმართველობიდან გასვლის კომპრომისი გავაკეთეთ იმის დაშვებით, რომ ოპოზიცია სრულად მოაწერდა ხელს ამ შეთანხმებას. მათ არ მოაწერეს ხელი. მას რატომ უნდა დაუშვათ კომპრომისი და რატომ უნდა გავაკეთოთ ის, რაც კონსტიტუციაში არ წერია და რატომ უნდა წავიდეთ ისეთ კომპრომისებზე, რომელიც მოქალაქეებს ააცილებს თვითმმართველობის არჩევნების ძირითად მიზანს. რა სურთ მოქალაქეებს ამ არჩევნებისთვის? რა სურთ მოქალაქეებს, რომ დავფიქრდეთ? მოგთავაზოთ ასეთი რაკურსი. მოყვებით მსჯელობაში. ანუ აგიხსენით ხომ საკმარისად, ანუ ჩვენი არგუმენტები რატომ ამოიწურა ეს შეთანხმება, აი ეს იყო სწორედ. მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერით თქვენ, აი ეს პატარა პარტიები, ეგრეთ წოდებული, გამოიყვანეთ ნაციონალური მოძრაობის ორბიტიდან, დააბრუნეთ ორბიტალის კომპლიმენტი. პოლიტიკური შანტაჟიდან გამოიყვანეთ. ეს როდესაც თქვენ თვითონ აცხადებთ ანულირებულად, ხომ არ უბიძგებთ რადიკალიზაციისკენ აი იმ პარტიებს, რომლებიც საპარლამენტო მუშაობაში ჩაებნენ? მე მგონი უკვე დავწმუნდით, რომ ნაციონალურ მოძრაობამ და რადიკალურმა ბანაკმა მართლაც დაკარგა მონოპოლია ოპოზიციაში. პოლიტიკური შანტაჟი არის დასრულებული. თქვენ ნახეთ, რომ პირველი 2 დღის განმავლობაში მიდიოდა აქტიური მოლაპარაკების ზეწოლა, რომ ყველას დაეტოვებინა პარლამენტი, ყველა გადასულიყო ბოიკოტის რეჟიმში, მაგრამ ნახეთ, რომ ახალმა პოლიტიკურმა პარტიებმა შედარებით ჯანსაღმა ნაწილმა ოპოზიციის, ვინც ხელი მოაწერა, თუმცა მათაც სჭირდებოდა ჩემის აზრით მეტი ძალისხმევა ამ დოკუმენტის შესრულების დროს, მათ უკვე თავი დააღწიეს პოლიტიკურ შანტაჟს და ისინი დღეს არიან კონკურენტული არჩევნების რეჟიმში. რა თქმა უნდა, ეს არ არის გარანტია, რომ მომავალში ისინი კვლავ შეძლებენ, რომ დამოუკიდებლობა შეინარჩუნონ, თუმცა ეს დიდწილად არის განპირობებული, თუ როგორ შევძლებთ ჩვენ ყველა ერთად და საზოგადოება პოლიტიკური და დემოკრატიული პროცესის შემდგომ უზრუნველყოფას და მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ ჩავატარებთ ხარისხიან თავისუფალ დამოუკიდებელ არჩევნებს, ამ არჩევნების შემდეგ მოქალაქეები დაინახავენ განახლებულ პროგრამებს, გეგმებს და გუნდს ასევე სხვადასხვა პარტიის მხრიდან და ცვლილებებს არჩევნების მეორე დღიდანვე უშუალო სამუშაო პროცესში. რომ მომავალში თქვენ აღარ დადებთ ასეთი ტიპის შეთანხმებას. აი ეს რატომ არის დღეს აუცილებელი? გეტყვით, იმიტომ რომ ორჯერ ერთ-იგივე მდინარეში არ შედიან და ორჯერ ერთ-იგივე კომპრომისის გაკეთება მასთან, ვინც ომის დასრულებას ხელი არ მოაწერა, ალბათ იქნება
იქნებოდა შეცდომა და ამაში ჩვენი მხარდამჭერები ნამდვილად არ გვაპატიებენ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართული ოცნება სრული პასუხისმგებლობით ასრულებდა ყველა პუნქტს, მე ჩამოგითვალეთ მინიმუმ 6, რაც ქართულმა ოცნებამ თავის მხრიდან შეასრულა პასუხისმგებლობით, ჩვენ ბოლოს გადაგვიყვანეს სამხრივ რეჟიმში, მათ სურდათ, რომ ქართულ ოცნებას ყველაფერი თამაშის წესებით შეესრულებინა, მაგრამ თვითონ რჩებოდნენ ისევ დაპირისპირების რეჟიმში, მოუმატეს დეზინფორმაციას, პარლამენტში სურდათ ქუჩის გადმოტანა და ვნახეთ ის დესტრუქციული პროცესები, რაც იყო პარლამენტში და რაც ნამდვილად არ შეესაბამება ჩვენი პარლამენტის კულტურას და ტრადიციებს, ამიტომ ჩვენ როცა დავინახეთ, რომ მათ სურთ მხოლოდ ქართულმა ოცნებამ შეასრულოს შეთანხმებული წესები და სურთ რომ თვითონ მოიქცენ ისე როგორც პოლიტიკური პირატები იქცევიან, ჩვენ გავედით და ჩვენ გამოვაცხადეთ რომ შეთანხმებამ თავი ამოწურა. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა უთხრა ჩვენს თანამოქალაქეებს, ყველა რეფორმა, ყველა ვალდებულება, რომელიც სჭირდება ჩვენ სახელმწიფოს, მომავალში იქნება ყურადღებით განხილული. ბატონ შალვა, დღეს თქვენი კოლეგების მთავარი წუხილი უკავშირდება საკონსტიტუციო ცვლილებებს. თქვენ ბრძანდებით თავმჯდომარე საკონსტიტუციო კომისიის რისი თქმა შეგიძლიათ ამ მომენტისთვის დადასტურებულად. ის საკითხები, რაზეც აქამდე იყო ლაპარაკი, რა რჩება ძალაში და რა არის უკვე განხილვის თემა? პროექტი როგორც იცით ინიცირებული არის უკვე და უნდა მოხდეს მისი განხილვა, საყოველთაო და სახალხო განხილვა. თავარი რაც იცვლება არის ის, რომ ამ განხილვაში ჩვენ შევდივართ იმ კონსტიტუციური ჩარჩოთი, რომლითაც უნდა შევსულიყავთ. შევდივართ არა წინასწარ ცნობილი შედეგებით, არამედ შევდივართ ღია შედეგით, სადაც საჭირო არის არგუმენტების გაცვლა და დაფიქრება, რა არჩევანი სჯობს, როგორი რეგულაცია სჯობს ქვეყნისთვის. ასე რომ ეს განხილვები იქნება, ვადებში განხილვები ესწრება, აქ პრობლემა არ იქნება. თავისთავად თვითონ ეს კომისია აგვისტოს შუა რიცხვ ბოლომდე ამ განხილვებს დაასრულებს, შემდეგ იქნება საპარლამენტო მუშაობის ნაწილი უკვე, თუმცა კიდევ ერთხელ ინიცირებული პროექტი არის, ეს განხილვა იქნება და ღია არის ეს განხილვა. ყველამ უნდა წარმოადგენოს არგუმენტები. აქამდე თუ ეს უარგუმენტოდ, ასე ვთქვათ, ცნობილი შედეგით უნდა დასრულებული იყო ეს განხილვები, ახლა ეს განხილვები იქნება სრულად დამოკიდებული არგუმენტების სიძლიერეზე. საინტერესოა იმ მხრივ, რომ თქვენ ესე იგი ამ საერთო სახალხო განხილვას არ უყურებთ როგორც ერთგვარ ფორმალურ პროცესს. ფორმალურს მე გულისხმობ იმას, რომ ხდება უკვე შეთანხმებული პროექტის გაცნობა საზოგადოებისთვის. შეიძლება ყველა პუნქტი შეიცვალოს, ასე? კი ბატონო, სწორედ ამას გულისხმობთ, ჩვენ როდესაც ვამბობდით, რომ 19 აპრილის შეთანხმებით გარკვეულწილად მოხდა გასვლა კონსტიტუციური ჩარჩოებისგან, ვინაიდან, რა თქმა უნდა, როდესაც წინასწარ ცნობილი არის, ასე ვთქვათ, საჯარო განხილვის შედეგები, ეს გარკვეულწილად შთილს აყენებს ამ განხილვების რეალობას, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, თავისთავად კიდევ ერთხელ უბრუნდება ამ კონსტიტუციურ ჩარჩოებს, განხილვებით არგუმენტის სიძლიერე განსაზღვრავს საბოლოო ჯამში რა იქნება გადაწყვეტილება. თქვენი ოპონენტების, კოლეგების არგუმენტების თუ ეს შეიძლება იყოს სამოქალაქო სექტორიდან, მოსახლეობიდან წამოსული არგუმენტები. ეს საკითხები, რაც არის სულ რამდენიმე საკითხი არის და ყველასთან დაკავშირებით შეიძლება ღია მსჯელობა და საკმაოდ გამჭვირვალედ მოქალაქეებისთვის გასაგებად ახსნა იმის თუ რა გადაწყვეტილება იქნება ბოლოს მიღებული. არ არის ესეთი რთული საკითხები, რომელიც შეიძლება რთულად იყოს გასაგები. აქედან გამომდინარე, მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში აქაც კონსენსუსი შედგება იმ კუთხით, რომ არგუმენტები გაიცვლება და საღი აზრის დონეზე გასაგები იქნება, რომელი გზა იქნება უფრო მართებული. ბარიერის თემა არის საკვანძო და ის, რაშიც ყველაზე მეტად არიან დაინტერესებულნი პარლამენტში ყოფი პარტიები. 2%-ზე რა შეგიძლიათ დღეს თქვით? ქართული ოცნება არის ის პარტია, რომელმაც ჩამოწია ბარიერი 1%-მდე, ამ ბარიერით ჩატარდა წინაარჩევნები. აქედან გამომდინარე, ეს აჩვენებს თავად და მათ შორის მაშინ ქართული ოცნებამ ცალმხრივად მიიღო ეს გადაწყვეტილება და კონსტიტუციური ცვლილებები. აქედან გამომდინარე, ეს აჩვენებს თავად ქართული ოცნების და ჩვენ დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ. ჩვენი ინიციატივა იყო თავის დროზე 1%-იანი ბარიერი, ვინაიდან ჩვენი სურვილი არის სწორედ პლურალისტური გარემო, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ პოლარიზაციას ამცირებს და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რატომ იყო ჩვენი სურვილი, რომ 19 აპრილის შეთანხმება შემდგარიყო იმ მიზნის გათვალისწინებით, რასაც ქვია დეპოლარიზაცია. აქედან გამომდინარე, ჩვენ დაბალი ბარიერის მიმართ ზოგადად სიმპათია გვაქვს. ეს ძალაში რჩება, ეს დამოკიდებულება. ეს იქნება 2%, 3, 1, 4. სწორედ ამაზე არის მსჯელობა, ამაზე არგუმენტები არსებობს, მათ შორის საერთაშორისო გამოცდილებიდან გამომდინარე. ხო, არის ბევრი რა არის, ცოტა ამას შევხედავთ. ჩვენი გამოცდილებაც გვაქვს უკვე 1%-თან დაკავშირებით.
და არის საერთაშორისო გამოცდილებაც სხვა პროცესებთან. ასე რომ აქ მე დარწმუნებული ვარ, რომ შევთანხმდები. დაბალი ბარიერი ზოგადად სასარგებლოა პოლიტიკური კლასის განვითარებისთვის. ეს კვლავ ძალაში რჩება პარტიების განვითარებისთვის. თავისთავად, იმიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენი სურვილი არის, რომ იყოს მრავალფეროვნება და იყოს რამდენიმე ძლიერი პარტია. ამას სჭირდება გარკვეული დრო. ჩვენი იმედი იყო, რომ ამ 1%-იან ბარიერს და ამ პარლამენტს გამოიყენებდნენ ჩვენი ოპონენტები იმისთვის, რომ საკუთარი თავი დაემკვიდრებინათ პოლიტიკაში, გულისხმობ ახალ ან პატარა პარტიებს. დიდი ალბათობით, ვინაიდან ერთი წელი გავიდა თითქმის, რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკური ჭიდილის ფორმაში და დარჩენილი არის 3 წელი, დიდი ალბათობით პატარა პარტიები ვერ შეძლებენ იმ დონეზე მოძლიერებას, რომ დიდი ბარიერი გადალახონ, ისაც კონსტიტუციით ზოგადი წესით არის გათვალისწინებული. ასევე ჩვენ ამ კუთხით ღია ვართ მსჯელობისთვის და ნახოთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მხრივ შევძლებთ კომპრომისის მიღწევას ჩვენ ოპონენტებთან ერთად. ბატონ არჩილ, რომ დაუბრუნდეთ რეფორმების საკითხს. მიშელის ბოლო განცხადებაში იყო ასეთი ფრაზა, ის ამბობს, რომ დარწმუნებულია, რომ შეთანხმება და რეფორმების განხორციელება ეს არის საუკეთესო გზა იმისთვის, რომ დემოკრატიული ინსტიტუტები გაძლიერდეს და ქვეყანაში კეთილდღეობის ხარისხიც გაიზარდოს. ან მოლოდინი, მიუხედავად შეთანხმების ანულირებისა, მოლოდინი რეფორმების განხორციელების მიმართ ევროკავშირის კვლავ არის უცვლელი და დაინტერესება ევროკავშირის მხრიდან, რომ ეს რეფორმები განხორციელდეს არის. თქვენ სრულად ადასტურებთ კვლავ ერთგულებას ამ რეფორმების განხორციელების საქმეში? მე ვფიქრობ, ამაზე პასუხი გახლავთ ქართული ოცნების მიერ შესრულებული ფუნდამენტური დემოკრატიული რეფორმები, მაგდა და შეგახსენებთ, თუ რაოდენ არა თანმიმდევრული არის ამ შემთხვევაში ჩვენი ოპონენტების დამოკიდებულება. წინა ყველა პოლიტიკურ თაობას ოპოზიციაში სურდა, რომ საქართველოს ქონოდა არსებითად პროპორციული საარჩევნო სისტემა და სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა. მიუხედავად ამისა, მაშინ ხელისუფლებაში ყოფ პარტიას არც ერთი ნაბიჯი არ გადაუდგამს, რომ დემოკრატიული არჩევნების სისტემა წასულიყო ამ გზით, მათ გააკეთეს საპირისპირო და მაშინდელი ოპოზიცია ასევე რომელიც ითხოვდა კატეგორიულად, რომ ეს მომხდარიყო, უკვე შემდეგ პერიოდში, როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, აღარ უჭერდა მხარს ამ ცვლილებებს პარლამენტში. ხვდებით, რასაც ყველაზე მეტად ითხოვდნენ და დეკლარირებულად უჭერდნენ მხარს, იმის კენჭისყრებში და იმის საპარლამენტო მხარდაჭერაში არ მიიღეს მონაწილეობა. ეს გამოვიდა, რომ მხოლოდ ქართულმა ოცნებამ თავისი პასუხისგებლობით გააკეთა. დღეს ეს ოპოზიცია, ვინც მაშინ დარბაზიდან გავიდა და მხარი არ დაუჭირა ამ ცვლილებებს, დიახ სარგებლობს ამ ცვლილებით. ამის შემდეგ ჩვენ შევცვალეთ საარჩევნო კოდექსი. ამის შემდეგ ჩვენ შევცვალეთ თვითმმართველობის არჩევნების მოდელი, შევცვალეთ პარტიების დაფინანსების მოდელი. ყველაფერი ამით თანაბრად ისარგებლა ოპოზიციამ, მაგრამ ისინი არ შემოსულან დარბაზში და მხარი არ დაუჭერიათ არც ერთი ამ ცვლილებისთვის. შესაბამისად, ჩვენი მოქალაქეები დღეს უყურებენ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს, რომელთაც არათუ ხელისუფლებაში ყოფნის, არამედ ოპოზიციაში ყოფნის დროსაც კი ელემენტარული პასუხისგებლობის აღება არ შეუძლიათ, მათ შორის იმაზე, რაც ხელი მოაწერეს. აი ეს არის მიზეზი, რომ ისინი ვერ იმარჯვებენ არჩევნებში და ძალიან სამწუხაროა, რომ რადიკალური ბანაკი ვერც ხედავს არჩევნებში რაიმე შედეგის მიღების პერსპექტივაზე, სწორედ ამიტომ ის ცდილობს დესტაბილიზაციით და საარჩევნო ყუთის გვერდის ავლით მიაღწიოს რაიმე შედეგს. მე შეგახსენებთ მაგალითად რა იყო ჩვენი ევროპელი კოლეგების განცხადებები თვეების წინ, როდესაც ჩვენ მოლაპარაკებებში ვიმყოფებოდით. მათ პირდაპირ თქვეს, რომ ოპოზიციის ეს დიდი ნაწილი ძირს უთხრის დემოკრატიას და დემოკრატიულ არჩევნებს. ამაზე მეტი ბრალდება, ამაზე მეტი ნეგატიური შეფასება რა უნდა იყოს, რაც შეეხება რეფორმებს, რა თქმა უნდა, არავინ უნდა იფიქროს, რომ ეს რეფორმები ჩვენ მხოლოდ ახლა გაგვახსენდა, როდესაც მიშელის დოკუმენტს მოვაწერეთ ხელი. ეს რეფორმები მე შეგახსენებთ პარტიის თავმჯდომარემ ბატონმა ირაკლი კობახიძემ ბრიფინგზე წინასწარ, სანამ დოკუმენტზე ჯერ კიდევ შეთანხმება მიიღწებოდა, წინასწარ გააცხადა ჩვენი გუნდის პოზიცია და თქვა, როგორც არ უნდა დასრულდეს მოლაპარაკებები ამ რეფორმებს ქართული ოცნება საკუთარი პასუხისგებლობით შეასრულებს. ეგ ერთი და მეორე. რეპლიკის სახით მოგაწვდით ამერიკის ელჩის პოზიციას. მან განაცხადა, რომ ცალმხრივი რეფორმები არ არის საკმარისი, რომ აუცილებელია ფართო ჩართულობა. ეს არ ვიცი თქვენ იღებთ თუ არა ამას, როგორც თქვენ მიმართ გამოთქმულ საყვედურს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს არის კეთილი სურვილი ჩვენი დასავლელი მეგობრების. მოდით ერთად ვიმსჯელოთ ამაზე.
რა თქმა უნდა, ჩვენი ამერიკელი და ევროპელი პარტნიორების ყველა განცხადებას ვეკიდებით, ყურადღებით და პასუხისგებლობით. რაც შეეხება ამ განცხადებას, აქ სიმართლე რომ გავიგოთ რეალურად, თუ ვის ეხება ეს განცხადება, ჩვენ უნდა შევხედოთ რეალობას და რეალობა გახლავთ ის, რომ ამ პირობების შესრულებას ქართული ოცნება ახდენდა მთელი პასუხისგებლობით, მთელი 100 დღის განმავლობაში და მეორე მხრიდან არ იყო არც ერთ კენჭისყრაში მხარდაჭერა და მეტიც 4 პარტიამ, 8 ოპოზიციური პარტიიდან 4 საერთოდ არ მოაწერა ხელი მიშელის შეთანხმებას. შესაბამისად, როდესაც ამერიკის ელჩი საქართველოში ამბობს, რომ საქართველოს ჭირდება ორმხრივი რეფორმები და მრავალპარტიული მხარდაჭერით მიღებული რეფორმები, აქ პირდაპირ შეგვიძლია ჩვენ დავხედოთ და ვნახოთ, ვინ უჭერს ხარს და ვინ არ უჭერს ხარს და ვინც არ უჭერს ხარს. ხელის გულზე დევს ეს ხალხი, შესაბამისად, ჩვენ მაგას ყურადღებით ვეკიდებით, რა თქმა უნდა, მაგ განცხადებას, მაგრამ ეს განცხადება ეკუთვნის მას და მისი მისამართი არის ჩემის აზრით, ვინც არ ასრულებს ამ პირობას, არ ერთვება პროცესში, არ იღებს თავის პასუხისგებლობას და არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია. ხალხმა აირჩია ოპოზიცია და ოპოზიციას არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია. ხვდებით რას ნიშნავს ეს? ეს არის დემოკრატიაში უბრალოდ ანომალია. ბატონ შავა, რას ფიქრობთ მოსაზრებაზე, რომ კონსტრუქციული ოპოზიცია იჩაგრება იმის გამო, რომ თქვენ გაქვთ პრეტენზიები ნაციონალურ მოძრაობასთან, რომ თქვენ არ ღვევთ ეგრეთ წოდებულ პატარა პარტიებთან დადებულ შეთანხმებას, იმიტომ რომ ნაციონალები არიან დესტრუქციული ოპოზიციური პარტია? მე მგონი ერთ საკითხს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ მთავარი შეთანხმება ამ ქვეყანაში რაც არის დადებული, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია. და მთავარი შეთანხმება რაც არის პარტიებს შორის თანამშრომლობასთან დაკავშირებით დადებული, ეს არის პარლამენტის რეგლამენტი. ამიტომ ამ ჩარჩოებს შევხედოთ. იქ უფრო მეტი რამე არის ვიდრე 19 აპრილის შეთანხმებაში. იქ უფრო მეტი პასუხისმგებლობაც არის, მეტი ვალდებულებაც არის პარტიების, ჩვენიც ოპოზიციის. აი ამ პასუხისმგებლობას ყველა თუ ჩაურმავდება სინამდვილეში, სწორედაც რომ ეს უფრო მეტი შანსს აძლევს ჩვენ ოპონენტებს, მათ შორის ეწოდებულ პატარა პარტიებს, რომ ამ თანამშრომლობაში უფრო მეც სფეროში, ვიდრე ის სფეროებია, რომელიც 19 აპრილის შეთანხმებაშია, ხო, ჩამოთვლილი. მილიონი საკითხი არის განათლების და მეცნიერების კომიტეტში. დღეს გქონდა ჩვენ საუბარი მაგალითად ზოგადი განათლების საკითხებზე, პარტია გირჩ ითით რომ აქვს თავისი წარმოდგენები და იდეები და ამის საკითხებზე ქონდა იდეების გაცვლა. აქ უფრო მეტი სფერო არის თანამშრომლობის, სადაც შეგვიძლია ჩვენ სწორედ თუ კი არსებობს სურვილი იმის რომ იყოს თანამშრომლობა, იყოს სურვილი იმის რომ იდეების გაზიარება და სინერგია იყოს, ეს შესაძლებელია. ასე რომ არ მგონია ეს რომ ლაპარაკი არა სამომავლო თანამშრომლობაზე, აქ ლაპარაკია უკვე შეთანხმებულ საკითხებზე. თქვენ ცალკე ლაპარაკებოდით მოქალაქეებს, ცალკე გირჩს, ეს იყო პროცესი, რომელსაც მაყურებელი თვალს ადევნებდა. დღეს ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, გადაფარა იმან, რომ ნაციონალებმა არ მოაწერეს ხელი შეთანხმებას და ისინი დესტრუქციულად იქცევიან. რას ხალგავენ სხვა პარტიები გარდა ნაციონალურ მოძრაობისა? რას ხალგავენ? რა იყო ისეთი, რაც დემოკრატიულ პროცესს ჭირდებოდა და არ შესრულდა ჩვენი მხრიდან. რა იყო ისეთი? გითხრამ პირდაპირ. პატიმრებთან დაკავშირებით არ შესრულდა ვალდებულება, შესრულდა. ამნისტია იყო ინიცირებული ჩვენს მიერ, იყო და მათ მხარე არ დაუჭირეს. საარჩევნო კოდექსში შევიდა ცვლილებები. მოსამართლეებზე კანონმდებლობას რეფორმა რომელიც აღებული იყო ვალდებულებით, ანუ ვენესის კომისიის მიხედვით ცვლილებები შესული იყო, პროცესი დაპაუზდა 2 თვის განმავლობაში, კონკურსი გაიხსნა და მივიდა ბოლომდე ის როგორც იყო გათვალისწინებული შეთანხმებით გაკეთდა ეს. რაც შეეხება საკონსტიტუციოებებს, ის ინიცირებულია, ამიტომ დემოკრატიული ცვლილებები, რომელიც რეალურ ოპოზიციას და მოდით ესე ვთქვათ, მომავალზე ორიენტირებულ ჯანსაღ ოპოზიციას ჭირდებოდა, გაკეთდა, მაგდა ერთადერთი რისი გაუქმებას ჩვენ გავაკეთეთ და რამაც თავი ამოწურა, ეს გახლავთ 53%-ზე მიბმა სხვა არჩევნების. კიდევ ერთხელ აქ სასოწარკვეთილი თვითდამშვიდობები იყო და კომენტარები ოპოზიციის მხრიდან, რომ აი 53-ის შეეშინდათ და ამიტომ გაიწვეს უკან ეს ხელშეკრულებაო. ძალიან კარგად იციან თვითონაც, რომ არათუ 53-ს, ამით წინა არჩევნების შედეგს 47-ს, 48-საც გაიმეორებს ქართული ოცნება და 50-ზეც ექნება, რა თქმა უნდა, ამბიცია თავის მხარდამჭერებთან ერთად. ეს ძალიან კარგად იციან. ერთადერთი, რაც მათ სურდათ,
რომ არა პოლიტიკური მშვიდობისთვის, არა რამის გადასამოწმებლად, მაგათ რომ რამის გადამოწმება სდომებოდათ, ხო შევიდოდნენ საგამოძიებო კომისიაში, ხო გადათვლიდნენ უბნებს, ხო გახსნიდნენ იმ ყუთებს და თავის კითხვაზე და ბრალდებაზე პასუხებს იქ ნახავდნენ, მაგრამ კარგით, თქვა ჩავწერეთ ეს შეთანხმებაში, მაგრამ ამის შემდეგ რჩებოდნენ ისევ დაპირისპირების რეჟიმში, გაზარდეს დეზინფორმაციის ხარისხი, გაზარდეს არეულობის და დესტაბილიზაციის ხარისხი პარლამენტის შიგნითაც კი ქუჩაზე არაფერს ვამბობ და რეალურად ისინი არა დაპირისპირების შემცირებისკენ, არამედ მიშელის შეთანხმებით ზუსტად საპირისპიროდ მოძრაობდნენ. სწორედ ამიტომ 43% ძალადაკარგულია. 43%. ჩვენ აღარ დაუბრუნდებით, მაგდა. სხვა პროცენტებზე ვშევ. ჩვენ აღარ დაუბრუნდებით. აი რა ის კვლევაზე მინდა. განა 43-ს არ გადალახავს ქართული ოცნება. ჩვენ აღარ დაუბრუნდებით იმ მოცემულობას, როდესაც თვითმმართველობის არჩევნების რაღაც ნებისმიერ პროცენტზე იყო მიბმული რიგგარეშე არჩევნები. არჩევნები ჩატარდება 2024 წელს, როგორც ეს კონსტიტუცია შემოცემული, დანარჩენ რეფორმებზე ქართული ოცნება მზად არის საუბრისთვის იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია დაბრუნდება ნორმალურ პოლიტიკაში, მათთან ერთად თუ არ დაბრუნდება ნორმალურ პოლიტიკაში, მე გარწმუნებთ, რომ თვითმმართველობის არჩევნებიდან ზუსტად ერთ თვეში დასრულდება მათი დესტაბილიზაციის მცდელობები და ქვეყანა უკვე შემდეგი 3 წლით გადავა 7 საქმიან რეჟიმში. ბატონ შალვა, მე ვიცი თქვენი დამოკიდებულება, აი რა ის მისი კონტრაქტორი ორგანიზაციების მიმართ, ეს ის მაყურებელმაც, მაგრამ აი ეს პროცენტები 26 ოცნება, 14 ნაციონალები, 9 გახარიას პარტია. ტენდენცია მაინც რო შევაფასოთ. როგორ ფიქრობთ, ახლოს არის რეალობასთან? ჩვენ რაიმე დამოკიდებულება კი არ გვაქვს ამ კვლევების მიმართ, ჩვენ გვაქვს გამოცდილება. ანუ გამოცდილება ყველაზე კარგი ინდიკატორია ამ შემთხვევაში ჩვენის და ჩვენი მოსახლეობისთვისაც, ხომ? როდესაც გამოცდილება არის, რომ ეს კვლევები წლიდან წლამდე, არჩევნებიდან არჩევნებამდე აბსოლუტურად აცდენილია საბოლოო შედეგს, მე მგონი საბოლოო ჯამში რამდენადაც მე ჩვენი ოპოზიციის შეფასებებიც ნახებ, თქო ისინიც არ არიან. მე მგონი უკვე თვალად დარწმუნებული რომ ეს კვლევები ესეთი გამონაკლისია, რომ არავინ არ არის. რომ რეალობას ასახავს. ამიტომ ოპოზიციის პროცენტით მცირდება აქ ესეთი. ხო, საერთო ჯამში აქედან გამომდინარე ჩვენი გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ეს კვლევები და საბოლოო შედეგები უბრალოდ ერთმანეთისგან აცდენილია. აქედან გამომდინარე სჯობს, რომ საერთოდ არ განვიხილოთ ხოლმე ეს შედეგები იმისთვის, რომ რაიმე მცდარი დასკვნები არ გამოვიტანოთ. ჩვენ გვაქვს ერთი შეგვიძლია სუფთა საღი აზრის დონეზეც კი ვიმსჯელოთ სადვიმყოფებით დღეს. ჩვენ ოქტომბრის არჩევნებში მივიღეთ 48%, ჩვენმა ოპონენტებმა შესაბამისად ის ხმები რაც მიიღეს, იმის შემდეგ რა მოხდა? ის თუ კი გადავალეთ სიტუაციას თვალს. საბოლოო ჯამში ქართული ოცნება ხომ არის უფრო ძლიერ პოზიციებზე, ვინაიდან ოპოზიცია არ შემოდიოდა პარლამენტში და შემოვიდნენ, ვინაიდან მათ ყველა პოლიტიკური პროექტი რაც კი დაანონსეს ჩვენმა ოპონენტებმა, შეგახსენებთ, ეს იყო მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადება, ვერც კი დაიწყეს, მეორე იყო ჭრილოვანი მთავრობის ჩამოყალიბება, ვერც კი შეასრულეს, მესამე იყო ის რომ ბოლოს საგამოძიებო კომისიის ჩამოყალიბება და ბოლოს თავადაც მოხსნეს ეს საკითხი, აი არც კი შევწყვათ საერთო ჯამში, რომ ისეთი თემა რაც 5 ივლისის საკითხი იყო, ამხელა დონეზე აწეს, ამხელა პროტესტები ქონდათ იმ სხდომათა დარბაზში, საგამოძიებო კომისიის შექმნაც კი ვერ შეძლეს საბოლოო ჯამში. აი ასეთი ხელმოცარული როცა არის ოპოზიცია და ვერც ერთი პოლიტიკური პროექტი ვერ განახორციელა. უბრალოდ საღი აზრის დონეზეც კი შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რომ მათი მხარდაჭერა არის შემცირებული და ჩვენი მხარდაჭერა იქნება გაზრდილი. ბატონებო, ჩვენ სულ 2 წუთი დაგვჭა საეთერო დრო, პირდაპირ ეთერში უნდა ჩაგვერთოს ცესკოს ახალი თავმჯდომარე. ადამიანი, რომლის პროფესიონალიზმზე, მიუკერძოებლობაზე ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული ოქტომბრის პირველ რიცხვებში. რას ელოდებით? განცხადებები ტოტალური გაყალბების შესახებ ოპოზიციის მხრიდან კვლავ იქნება 3 ოქტომბერს. მე გეტყვით, ეს განცხადებები ემსახურება ორ რამეს. პირველი, ისინი ცდილობენ არჩევნების წინასწარ დისკრედიტაციას და მეორე, ფონს იქმნიან იმისთვის, რომ კიდევ ერთი დამარცხების შემთხვევაში თავის ხარდამჭერებს უთხრან, რომ აი ჩვენ კი გავიმარჯვეთ, მაგრამ აგერ ბატონმა კალანდარიშვილმა წაგვართვა არჩევნები. ეხლა რაც შეეხება თვითონ ცესკოს თავმჯდომარის არჩევას, პირველ რიგში მინდა მას წარმატებები უსურვო და უბრალოდ ძალიან მოკლედ მოგიყვეთ რა მოხდა მისი არჩევის შემთხვევაში. ანუ კანდიდატურა იყო ღია კონკურსით შერჩეული და ოპოზიციამაც კი თქვა საჯაროდ, რომ დიახ ეს არის პროფესიონალი, დიახ მას აქვს გამოცდილება, ის არის კარგი კანდიდატურა, მაგრამ რას ელოდით თქვენ, ანუ ამ ყველაფრის შემდეგ, მაგრამ ელოდით მხარდაჭერას, მაგრამ ჩვენ მხარს არ დაუჭერთ მაინცო. აი ეს იყო დამოკიდებულება. ესეც იმიტომ გააკეთეს, რომ წინასწარ იტოვებენ რეალურად საშუალებას,
ამას ეძახიან სახის შენარჩუნებას პოლიტიკაში და მე მგონი რეალურ ცხოვრებაში, მათ სურთ რომ სახე შეინარჩუნონ ამგვარად, რომ შემდეგ თავის ამორჩევლებს უთხრან, რომ აი კიდევ ერთხელ იმიტომ წავაგეთ, რომ ბატონმა კალანდარიშმა წაგვართვა არჩევნები. თუმცა მე ამის შემოწმებაც არ მოუნდებათ, იმ ყუთებსაც არ გახსნიან, იმ შედეგებსაც არ გადათვლიან და აი ესე იქნებიან საკუთარ ქვეყანასთან ცივი ომის რეჟიმში. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ CSKO-ს, ჩვენ მივიღეთ ისეთი კანონმდებლობა თვითმმართველობის არჩევნებისთვის, ისე განვაახლეთ თამაშის წესები, რომ ნებისმიერ ერთ ადამიანზე, თუნდაც ეს იყოს CSKO-ს თავმჯდომარე, ვერ იქნება იმდენად პროცესი დამოკიდებული, რამდენადაც ეს იქნება ინსტიტუტზე, რომელიც მას აბარია და კანონებზე, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ასევე დამკვირვებები ჩამოვლენ მაგდა და მე გარწმუნებთ, რომ ოპოზიციამ რაც არ უნდა წინასწარ იზახოს, რომ ეს არის ცუდი არჩევნები, ანუ ჯერ არ ჩატარებულა, უკვე ამბობენ, რომ ცუდი არჩევნებია. არჩევნები ჩატარდება დემოკრატიულად და თავისუფლად. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე თქვენ დაგემშვიდობებით და როგორც დავპირდით მაყურებელს, პირდაპირ ეთერში გვერდდება გიორგი კალანდარიშვილი, საარჩევნო ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი. საღამომშვიდობისა, მადლობა ამ ჩართვისთვის. მოგესალმებით. საღამომშვიდობის მაგდა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, ასევე თქვენ სტუმრებს სტუდიაში. მოხარული ვარ, რომ დღეს საღამოს ვარ თქვენთან. ნებისმიერ სიტუაციაში საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, მაგრამ მე არ შევცდები ალბათ თუ ვიტყვი, რომ დღევანდელ მოცემულობაში ეს პასუხისმგებლობა ათმაგდება და ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული თქვენზე. მოდით დავიწყოთ პრიორიტეტებით. ამ მომენტისთვის თქვენ რა მიგაჩნიათ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხად საარჩევნო ადმინისტრაციაში? დიდი მადლობა. მოკეთ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბოლო პერიოდში განხორციელებულმა საარჩევნო რეფორმამ, რომელიც მიშელის დოკუმენტიდან გამომდინარეობდა, საკმაოდ ახალი მოცემულობის და ახალი რეალობის წინაშე დააყენა როგორც საარჩევნო ადმინისტრაცია, ასევე ზოგადად ის დაინტერესებული მხარეები, რომლებსაც საარჩევნო პროცესში აქვთ მნიშვნელოვანი ინტერესი, წვლილი, როლი და ასე შემდეგ. რა არის ეს? ეს არის ის, რომ დღეს ჩვენ ყველამ ერთად ვნახეთ, ჩვენი პირველი სხდომა გაიმართა ჩემი ხელმძღვანელობით, როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისია უკვე დაკომპლექტებული არის 17 წევრისაგან, მათ შორის არიან 9 იმ პოლიტიკური გაერთიანებების მიერ დანიშნული წევრები, რომლებსაც კანონმა მიაჭათ შესაბამისი უფლებამოსილება, რაც ბუნებრივია ნიშნავს იმას, რომ ამ პროცესში თანაბარი პასუხისმგებლობა არის როგორც ამ კომისიის წევრებზე, ასევე იმ პროფესიულ წევრებზე, რომლითაც საარჩევნო კომისიები დაკომპლექტდა და ეს არ იქნება მხოლოდ CSKO-s დონეზე, ეს იქნება ბუნებრივია შესაბამისი ვადების გათვალისწინებით ყველა ქვემდგომი კომისიის დონეზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან მრავალფეროვანი და მაღალი წარმომადგენლობით იქნება კომისიის წევრები. ამასთანავე ასევე მნიშვნელოვანი, რომელიც ამ საარჩევნო რეფორმის ფარგლებში განხორციელდა და ასევე დღევანდელ სხდომაზე იქნა შესაბამისი გადაწყვეტილება მიღებული, ეს არის CSKO-s თავმჯდომარის მოადგილედ, საარჩევნო ადმინისტრაციის მოადგილედ, ოპოზიციური წარმომადგენლის დანიშვნის ვალდებულება და დღევანდელ CSKO-s სხდომაზე მაღალი მხარდაჭერით მოხდა პოლიტიკური გაერთიანების ლელოს კომისიის მიერ დანიშნული წევრის CSKO-s მოადგილედ არჩევა, რაც ბუნებრივი არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის პროცესისთვის. ეს არის ის გადადგმული ნაბიჯები, რომელიც ესე რომ ვთქვათ, უზრუნველყოფს იმ ინკლუზიურობას და ჩართულობას, მრავალპარტიულ ჩართულობას, ესე პირდაპირ ჩართულობას საარჩევნო პროცესში, რომელიც კომისიის წევრის დანიშვნით არის წარმოდგენილი. ამას გარდა საარჩევნო რეფორმამ უზრუნველყო ისეთი მნიშვნელოვანი და ვიტყოდი ფუნდამენტური ცვლილებები, რომელიც აზღვევს რიგ შემთხვევებში ბევრი რისკს, რომლის შესახებაც არათუ დარღვევები იყო, არამედ იყო კითხვის ნიშნები გასულ არჩევნებთან დაკავშირებით. ბატონ გიორგი, რა იქნება ძირითადი სიახლეები, იმიტომ რომ წელს ბევრი რამ იცვლება არჩევნებში. თუ შეგიძლიათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანზე გაამახვილოთ ყურადღება. ზუსტად მაგდა მანდ მივდიოდი, რომ აი ამ სიახლეების ფარგლებში ჩვენ საარჩევნო ადმინისტრაცია ვდგავართ იმ გამოწვევის წინაშე, რომ ამ რეფორმის პრაქტიკაში იმპლემენტაცია უნდა უზრუნველყოთ. ეს არის ის მექანიზმები, რომლებსაც სისტემა დაყავს
იმ მინიმუმამდე, სადაც ყველა манипуляციის რისკი იქნება დაყვანილი მინიმუმზე, რაც არ მისცემს ესე რომ ვთქვათ შესაძლებლობას არც ერთ მხარეს იმისა, რომ მოხდეს რაღაც გარკვეული კითხვის ნიშნები კენჭისყრის დღესთან მიმართებაში ან ზოგადად საარჩევნო პროცესთან მიმართებაში. აღსანიშნავია, რომ აქ შემოდის თითოეულ საარჩევნო ოლქის შემთხვევაში 5 შემთხვევითი შერჩევითი პრინციპით საუბნო საარჩევნო კომისიების შედეგების ესე რომ ვთქვათ გადათვლის ვალდებულება, რაც ბუნებრივია უზრუნველყოს პრევენციას იმისა, რომ არ მოხდეს რაიმე манипуляცია, ნებლით თუ უნებლიეთ რომელიმე საარჩევნო უბანზე. ამასთანავე შემოდის რიგი ვალდებულებები შემაჯამებელ ოლქებში გარკვეული უზუსტობების არსებობის შემთხვევაში ვალდებულება გადათვლის ამ კონკრეტული საარჩევნო უბნის შედეგების და ასევე ძალიან ბევრი სხვა დეტალი, რომელზედაც არ შეგაწყენთ თქვენ და თქვენს მაყურებელს თავს, რომლებიც აზღვევს ყველა იმ რისკს, რომელიც ესე რომ ვთქვათ, რომელმაც შესაძლოა რაღაც გარკვეული კითხვის ნიშნები წარმოქმნას. თუმცა, გარდა ამ საარჩევნო რეფორმის გატარებისა და მის იმპლემენტაციისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ჩვენ ინფორმაცია, როგორც ამ რეფორმების, ისევე ყველა იმ აქტივობებისა თუ სერვისების შესახებ, რომელსაც საარჩევნო ადმინისტრაცია ამ მომრჩევლებისთვის ახორციელებს. იცით, საზოგადოება ჩვენს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტულ დიახ, დაასრულეთ და გავაგრძელებთ. ამ მიზნით ჩვენს ერთ-ერთ პრიორიტეტულ ამოცანას წარმოადგენს უწყვეტი საინფორმაციო კამპანიის წარმოება ამ მომრჩევლებისთვის, რათა მათ ზედმიწევნით ნაბიჯ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მიერ დაგეგმილი და განსახორციელებელი აქტივობების შესახებ, რათა ისინი სრულად იყვნენ აღჭურვილი იმ ინფორმაციით, რომელიც ეხება ერთის მხრივ როგორც საარჩევნო რეფორმის განხორციელებას, მეორეს მხრივ აქტივობებს, მესამე საარჩევნო პროცედურებს და მესამე იმ სერვისებს, რომელსაც საარჩევნო ადმინისტრაცია ამ კუთხით ამომრჩევლებს თავაზობს. ჩვენი საზოგადოება კარგად იცნობს საგამოძიებო კომისიის დასკვნას, საპარლამენტო კომისიის დასკვნას, რომლის მიხედვითაც არ იქნა აღმოჩენილი ისეთი ტიპის დარღვევები, რომელიც არსებით გავლენას მოახდენდა არჩევნების შედეგზე, მაგრამ იყო ტექნიკური ხარვეზები. აი სამომავლოდ არჩევნებზე რა კეთდება იმისთვის, რომ არც ასეთი ტიპის ტექნიკური ხარვეზები აღარ იყოს, ან ყოველ შემთხვევაში მინიმუმამდე მაინც იყოს დასული. ეს არის ზუსტად იმ ერთ-ერთი გამოწვევის ნაწილი, რაც თქვენ ბრძანეთ, მე გავეცანი რა თქმა უნდა საგამოძიებო კომისიის დასკვნას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები გაიცა ამ კუთხით. რა თქმა უნდა, რიგ შემთხვევებში ეს ტექნიკური შემთხვევები ასევე გამოწვეული იყო გარკვეულწილად კომპეტენციებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ზუსტადაც რომ ჩემი და საარჩევნო ადმინისტრაციის ამ გუნდის ერთ-ერთ მთავარ ასევე პრიორიტეტულ მიმართულებას და ამოცანას წარმოადგენს ის, რომ ქვემდ მოხდეს ქვემდგომი კომისიებისთვის ინტენსიური და შესაბამისი სწავლებების საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელება. რა თქმა უნდა, უფრო განსაკუთრებული ყურადღება და აქცენტი გაკეთდება საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებზე და მათ შემადგენლობებზე და ჩვენი ხედვა და პირადად ჩემი ხედვა არის, რომ სეგმენტური სწავლებები განხორციელდეს. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ ზუსტად ახალი ცვლილებების თანახმად იქ გამოიკვეთა კონკრეტული როლები და ფუნქციები საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების. შესაბამისად, კონკრეტულად ის პირები, რომლებიც პასუხისმგებელი იქნებიან გარკვეულ პროცესებზე, მოხდეს მათთვის კონკრეტულად იმ მიმართულებით დამუშავება და კომპეტენციების განვითარება და გაძლიერება და იმ კონკრეტული პირებისთვის თქვათ, რომლებიც წილისყრაში არ მიიღებენ მონაწილეობას და ასეთი იქნება პოლიტიკური პარტიების მიერ დანიშნული წევრები, მათთვის მოხდეს იმ შესაბამისი ფუნქციების ნაწილში გაძლიერება და შესაბამისი ინფორმაციის მიწოდება, რომლებიც მათთვის იქნება უფრო ესე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანი კენჭისყრის დღეს ფუნქციების განხორციელებისთვის. თუმცა, ბატონ გიორგი, ბოლო კითხვა მაქვს, ცოტა გვაქვს საეთერო დრო, ამიტომ მე გთხოვთ, რომ მოკლედ იყო ერთ-ერთი ის გამოწვევა და ტექნიკური ხარვეზი გასული წლის არჩევნების, თუმცა საარჩევნო ადმინისტრაციამ ძალიან წარმატებით მოახდინა მისი მართვა, რაც არაერთ საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციების შეფასებებშიც იქნა გამოხატული, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ეს პანდემია არსად არ წასულა, შესაბამისად წელსაც 2 ოქტომბრის არჩევნებისთვისაც იქნება საკმაოდ აქტუალური ამ გამოწვევის მიღება და ამ გამოწვევის ფარგლებში ისევ არჩევნების ჩატარება, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ყველა
იმ რეკომენდაციას გავითვალისწინებთ, დავამუშავებთ და მივიღებთ შესაბამის ზომებს, რომელიც საგამოძიებო კომისიის გადაწყვეტილებაში არის მოცემული. თქვენ კანდიდატურას ოპოზიციამ მხარი არ დაუჭირა, უნდობლობა გამოგიცხადათ. აი, ამ მოცემულობით თქვენ როგორ გეგმავთ, რომ კონსტრუქციულად ითანამშრომლოთ ყველა პარტიასთან? გეთანხმებით, ნამდვილად ასე იყო, გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროა, რა თქმა უნდა, რომ არ მოხდა შესაბამისი მხარდაჭერა, თორემ ალბათ შესაბამისი მხარდაჭერის შემთხვევაში მე ბევრად ადრე მექნებოდა ამის შესაძლებლობა საარჩევნო ადმინისტრაციის სათავეში ჩამდგარიყავი, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ, რომ ჩემი უფლებამოსილება დღეს შევიდა და ფაქტობრივად პირველივე დღეს დაინიშნა არჩევნები, მუნიციპალიტეტის არჩევნები და მთელი დღის განმავლობაში და მთლიანად საარჩევნო ადმინისტრაცია გადავიდა საარჩევნო რეჟიმზე და ფაქტობრივად 24 საათიან სამუშაო რეჟიმზე იმისთვის, რომ ამომრჩევლებისთვის ჩვენ 2 ოქტომბერს უზრუნველყოთ მაღალი სტანდარტების შესაბამისად თავისუფალ გარემოში არჩევნების სერვისის მიწოდება, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ არ იყო შესაბამისი მხარდაჭერა, დაუბრუნდები ისევ თქვენს კითხვას, მე პირადად ვაცხადებ აბსოლუტურ მზაობას, რომ ნებისმიერ დროს ვიქნები ხელმისაწვდომი და სრულ მზაობას ვაცხადებ თანამშრომლობისთვის ნებისმიერი პოლიტიკური პარტიასთან მიმართებაში და მზადა ვარ ყველა სახის ნებისმიერ ფორმატში ამ ურთიერთობისთვის და რა თქმა უნდა ამის კიდევ ერთი დასტური რომ ჩვენ აი პოლიტიკურ გაერთიანებებთან გვექნება მჭიდრო თანამშრომლობა არის ის რომ უკვე კომისიებში მაღალი წარმომადგენლობა არის პოლიტიკური პარტიების თუმცა მიუხედავად ამისა არის ასევე არასაპარლამენტო პოლიტიკური სპექტრი, რომელთანაც რა თქმა უნდა სრულ მზაობას გამოვხატავ თანამშრომლობის, ხელმისაწვდომობის, ღიაობის, რაც ბუნებრივია უზრუნველყოფს ამ პროცესების გამჭვირვალობის მაღალ ხარისხს. მადლობა ჩართვისთვის, წარმატება თქვენ და საარჩევნო ადმინისტრაციის მთელ გუნდს, დიდი საქმე გაქვთ გასაკეთებელი, მე გემშვიდობებით.